ეს არის! თითქოს შენი ნაწილია! შენი გაგრძელება ასე მგონია რომ ეს მანქანა ყოველთვის ჩემი ნაწილი იყო. თითქოს ხელი მქონდა მოჭრილი და უკან მიმაკერეს. რა არის ეს? ეს არის საოცრება. ხელოვნების ნიმუში. ძალიან მაგარი რაღაცა, რომელიც არის შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ყველაზე დიდი ემოციების გენერატორი ადამიანში. ხო. თქვენ იცით რომ ზოგადად ემოციური ადამიანი ვარ, მაგრამ ესეთ ემოციებს ჩემში ბევრი მანქანა ვერ იწვევს. სულ რამდენიმე შეძლო, ერთ-ერთი იყო კობრა. და დღევანდელ ვიდეოში მგონია რომ კობრას ემოციებს თუ არ ვაჯობებთ, როგორც მინიმუმ არ ჩამოუვარდებით. მეგობრებო, თქვენ წინაშია Porsche 964, რომელიც უფრო ცნობილია როგორც Bad Boys Porsche. ეს არის Bad Boys Porsche. კი, Will Smith რო ყავდა, ანუ დეტექტივ მარტინ ლოურეის რო ყავდა, ეგ Porsche-ია ზუსტად. 964 3.3 ტურბინირებული ძრავით, რომელიც ალბათ ყველაზე ლამაზი Porsche-ია, რაც კი ოდესმე მინახავს. ალბათ არა ეგრეა. 993-ზე ლამაზიც არის. და 992-ზეც. ხო, შეიძლება Carrera GT-ზეც. არ მაინტერესებს ვინმე რას ფიქრობს. ესე იგი, ეს არის 964 1991 წლის მოდელი. 3.3 ტურბინირებული ძრავით და 320 ცხენის ძალით. ანუ BMW E46 რაც ჰქონდა 2004-2005 წლებში, ამას ჰქონდა 90-ში. და 100 კილომეტრს ამიტარებს დაახლოებით 4.6 წამში. ანუ Mercedes-მა რო აიღო W204 და მიცა AMG-ს. თქვენო რეისინგ ჯგუფი ხარ და თქვენ გააკეთეთო. და რო დადგნენ ეს რეისინგ ჯგუფის გენიოსი ტიპები და იმუშავეს მანქანაზე, ნულიდან შექმნეს ეს W204 6.3 AMG. ყველაფერი ნულიდან მოუფიქრეს. ყველაფერი გააკეთეს 2008 წელს. გამოუშვეს მანქანა და მივიღეთ 0-დან 100-მდე 4.6, ის მონაცემები აქვს ამას 90-ში. კიდე იცით რა მანქანას აქვს 4 და 6-თან მიახლოებული დრო? M4-ს და C63-ს და 2008 წლიან M5-ს და მანქანების 90%-ს, რომელიც მთელი ბავშვობა გვიყვარდა და 2002 წლის მერეა გამოსული. 90 წლიანია ეს. კაი. აი ეს ის ლეგენდარული Porsche 3.3 ტურბინირებული Flat 6 ძრავი. ძალიან კარგია. Porsche ძრავების ხურებისას რაღაც განსაკუთრებული მემართება ხოლმე, იმიტომ რომ სხვა არც ძრავს არ გავს. თან ისია ყოველთვის მანქანაში მოთავსებული, რომ ზედმეტს არც ადგილს ტოვებს და არც იკავებს ამ ადგილს. თითქოს ყველაფერი თავის ადგილზეა. ანუ, ერთი შეხედვით ვინმე არ მცოდნე რომ შეხედოს, იფიქრებს რომ ქაოსია, მაგრამ ის განცდა არ დაეუფლება, რომ აი ქაოსისას რო შიშის განცდა ეუფლება ადამიანს რა, ბუნებრივი მოვლენა რო არა. ვიცი რას გავს. ვიცი. სისტინა კაპელას გავს. ან პირველად რო ნახე, ეგ განცდა მქონდა ზუსტად, რომ ყველაფერი აზელილია ერთმანეთში, მაგრამ აი ნერვიულობას არ იწვევს შენში, იმიტომ რომ ყველაფერი თან ლოგიკურია და რომ მიყვები ნაწილ-ნაწილ, ყველაფერს თავისი ადგილი უკავია, ყველაფერს თავისი ფორმა აქვს. კი, სისტინა კაპელას გავს. ვატიკანში მგონი, რას მივდიოდი ვატიკანში, ჩამოსულიყავი ამის ძრავისთვის შემეხედა, მაგრამ ვერ მივხვდებოდი. ხო, ამ მანქანასთან დაკავშირებით ერთი პრობლემა გვაქვს. Bad Boys-მა ეს მანქანა გაახადა სახალხო. ანუ ყველამ გაიგო, რომ მაგარი მანქანაა რა, მაგრამ სინამდვილეში ეს მანქანა ბევრად უფრო მაგარია ვიდრე Bad Boys-ის Porsche. ხო და ჩემი პრობლემა ის არის ხოლმე, რომ მიტრაკებენ, რომ რთულად ლაპარაკობ, აი მარტივად გადმოეცი რაღაცები და აქ მარტივად რა გადმოცი, ანუ
აი, ვიტყვი მარტივად, რომ მაგარი მანქანაა, მაგრამ აი ეგ დაახლოებით ეგეთი რაღაცა გამოვა, რომ აი ბეთჰოვენი რო მოასმეინო ადამიანს ცეცეს დაბოლილი მხატვარის ქოვერით. Tupac და Elton John-ს რო აერთებენ ხოლმე, ხო იცი, ეგრე რო ბეთჰოვენი და ცეცეს დაბოლილი მხატვარი შეერთო, დაახლოებით ეგეთი რამე გამოვა ეს, რომ მარტივად ვილაპარაკო, ანუ ვერ გადმოგცემთ რამდენად მაგარი. ამიტომ ვისაც მარტივი ლაპარაკი და ვიყო სიტყვები გინდათ, შეგიძლიათ ეკრანებს მოშორდეთ, იმიტომ რომ დღეს ვაპირებ დეტალურად მოგიყვეთ ეს რა საოცარი ქმნილებაა და ამისთვის ყველაფერი დამჭირდება, რაც კი კაცობრიობას სილამაზე შეუქმნია, ყველაფრის მოშველიება დამჭირდება. პირველი ეს არის ყველაზე იშვიათი 911, რომელიც Porsche-ს ოდესმე შეუქმნია. ამის რამდენიმე მიზეზი იყო, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი იყო ის, რომ 1990 წელს Porsche ძალიან პატარა კომპანია იყო, როგორც ავტომწარმოებელი და პრობლემები ჰქონდა სერიოზული, იმიტომ რომ კრიზისში იყო. სწორედ ამ კრიზისის გამო შეიქმნა სხვათა შორის ის მანქანა, რომელიც ასე ძალიან გინდათ და გიყვართ ყველას, Mercedes 500i, ანუ ეს კაბანჩიკი, იმიტომ რომ Porsche-ს ეს პრობლემები ჰქონდა სერიოზული და Mercedes-ს როდესაც დაჭირდა კარგი აეროდინამიური მანქანა, მიაკითხა Porsche-ს. რადგან? სანამ ამ ფაქტს გეტყვით, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ ძალიან გვჭირდება, რომ ეს ვიდეო ავიდეს 10,000 ლაიქზე. ეხლა კი ფაქტი. Porsche-ს აქვს საინჟინრო მომსახურება სხვა ავტომობილებისთვის. ანუ ინჟინერიას უწევს Mercedes, BMW-ს და სხვა მანქანებს, ანუ სხვა ბრენდებს და ბევრი ისეთი მანქანა სხვა ბრენდში, რომელიც მოგწონს, სიამოვნებაში Porsche შექმნილია. და საინტერესო ისაა და გაზვიადების გარეშე შემიძლია ვთქვა, რომ თუ სხვა საავტომობილო ბრენდებს აქვთ ინჟინერიის განყოფილება, ანუ მაგალითად Mercedes და BMW-ს აქვს საწარმოო ხაზი და აქვს ინჟინერიის განყოფილება, ანუ უშვებენ მანქანას და აქვს ინჟინერიის განყოფილება. Porsche არის კომპანია, რომელიც არის საინჟინრო კომპანია და აქვს მანქანების წარმოების განყოფილება. ფაქტი ნომერი 2. Porsche 964 არის პირველი 4/4-ზე Porsche, რომელიც Porsche-მ გამოუშვა. ნუ თუ არ ჩავთვლით, მანამდე რაც გამოდიოდა limited production 959-ს რა, მაგრამ 959 არ ითვლება, იმიტომ რომ ეგ არის ძალიან ლიმიტირებული hypercar-ი, რომელიც იდეაში სერიული არც იყო. ხო და 964-ია პირველი Porsche, სადაც Porsche-მ უკვე ძალა წინა საბურავებზეც გაგზავნა. ამით შეიძლება ითქვას, რომ შემდეგ ლეველზე გადავიდა და საერთოდ ახალი ერა დაიწყო Porsche-ს 911 მოდელებში. კი ბატონო, ეს პირველი 911-ია, რომელიც all-wheel drive გააკეთეს, მაგრამ რატომღაც კონკრეტული ეს მოდელი არის უკანაწამყვანი. ძალიან საინტერესოა ეს, იმიტომ რომ მე პატრონებთან ერთად ვცდილობთ გავარკვიოთ, რატო არის ასე. ყველა ინფორმაცია, რომელიც Google-ში და ნებისმიერ даже ChatGPT-საც ვკითხეთ და ყველა ინფორმაცია იმოწმება, რომ 964 უნდა იყოს all-wheel drive. უფრო სწორად. 964-ში შემოგთავაზეს all-wheel drive და ტურბოებიც არის all-wheel drive, მაგრამ როგორც ჩანს, რაღაც ტურბოები არის უკანაწამყვანი. ეს მარტო מחარებს, იმიტომ რომ არ არის აუცილებელი, რომ მაინც და მაინც 4-ვე წამყვანი იყოს და უკანაწამყვანი რომ მე მომწონს პირადად, ჩემთვის ძალიან კარგია. უფრო საინტერესო სამართავი იქნება ტრეკზე და უკანაწამყვანი მარტო დრიფტისთვის არ არის. მოსახვევში უფრო სხვანაირად დგას ვიდრე 4/4-ზე და ეგ სხვაობაც უკანაწამყვანზე ჩემთვის პირადად უფრო სასიამოვნოა. ასე რომ ეს მანქანა კიდევ უფრო მეტად შემიყვარდა. Porsche 964 იყო ერთ-ერთი ყველაზე ინოვაციური 911, რომელიც Porsche-მ გამოუშვა. იმიტომ რომ ამ მანქანას შეიტანეს რამდენიმე სიახლე, რამაც შემდეგ უკვე Porsche-ს ყველა მოდელი შეცვალა, შეიძლება ითქვას. მაგალითად დაამატეს ეს აეროდინამიური ხაზები, რომელიც Porsche-ს აეროდინამიკას საგრძნობლად აუმჯობესებდა და წინაღობის კოეფიციენტს ამცირებდა. ამასთან კონკრეტულ ამ მანქანაზე არ აყენია ეგ, შეცვლილი სპოილერი აყენია, მაგრამ 964-ზე Porsche-მ დააყენა ელექტრონული სპოილერი, რომელიც 80 კმ/სთ-ის შემდეგ ამოდიოდა და მანქანის გზაზე დატვირთვას ზრდიდა. 90 წელს. ახლა 2016-2017 წლის მოდელებს BMW-ს X5-ს თუ გინდა რომ სათვალეების ჩასადები კონდეს, დამატებით ფული უნდა გადაიხადო და M-ებს მოყვება მარტო დეფოლტად. მოძრავი სპოილერი. მიუხედავად იმისა, რომ Porsche 964 ძალიან შეზღუდული რაოდენობით გამოვიდა, ამავდროულად Porsche 964 იყო ყველაზე მრავალფეროვანი 911 იმ დროისთვის. ეხლა ეს რას ნიშნავს? Porsche 964 შემოგთავაზა Porsche-მ რამდენიმე მოდიფიკაციით. მაგალითად იყო Carrera 4, Carrera 2, მერე გამოუშვეს Targa, მერე გამოუშვეს Carrera 2 Turbo Kit 92-დან. ანუ რა გააკეთა Porsche-მ? გამოუშვა ყველაზე შეზღუდული 911 და შემოგთავაზა ბევრი ვარიაცია. და
ეს რო გადმოვთარგმნოთ 2023 წელს, რას ნიშნავს? დაახლოებით იგივეა, რომ დღეს რო იპოვო მაგალითად Porsche 964 Turbo, უნდა იპოვნო Porsche-ს ყველაზე იშვიათი 911-ის ყველაზე მრავალფეროვანი ვერსიებიდან ერთ-ერთი. შიქ ხო არ აქვს მაგას, ისე მართლა ეს რამ გააკეთებინათ, ბიჭო. ანუ კარერა რა ჯანდაბად მინდოდა გამოეშვათ ყველა turbo, ანუ 964-ს უშვებ, რა თმინდა კარერა? გამოუშვი რა turbo რა. უკანან ამ კადრს იმიტომ ვიღებთ, რომ კარერა 911 turbo-სგან განსხვავდება უკანა მხარით, ძირითადად კარერას ესეთი ჩამოგდებული ტრაკი აქვს. ფოტო იდება ალბათ აქ სადმე ხა დაჩვენებენ, რომელიც მე საერთოდ ვერ ხვდები რატო გამოუშვეს. ანუ რა საჭირო იყო. აი ვიღაცა ძალიან მაგარი მოთამაშე რო ყავს რა ჯგუფში და რაღაც დებილს რო აკიდებ, რომ ისიც გაკაჩოს რა და ახლობით ეგეთი რაღაც აქნეს. მაგრამ ნუ რას ვიზამთ ახლა Porsche-ს მისყიდულობდა ყველა მაგალითად ტრეკზე სასიარულოდ არ ყიდულობდა მაშინ და სპორტსმენებსა და ტელევარსკვლავებს და კინოვარსკვლავებსაც სჭირდებოდათ მანქანა, რომელიც არ მოკლავდა. ამიტომ გამოუშვეს კარერა. ეს სევდიანი ისტორია პატარა. თუმცა რაც სევდიანი ისტორია არაა და ძალიან კაია, არის ის, რომ კონკრეტულად ამ მანქანას უყენია შეცვლილი გამშვების სისტემა. ანუ გამშვების სისტემა შეუცვალეს. რაც კარგია, იმიტომ რომ Porsche ცნობილია, რომ უხმო მანქანაა, ხმა არ აქვს ხოლმე Porsche-ს 911-ს და ეგ მაგათ მინუსია. ამ მანქანას აქვს და ძალიან კარგი ხმა აქვს. მაღლებზე ისვრის კიდეც. Porsche 964 Turbo არის ყველაზე განიერი 911, რომელიც მანამდე შექმნილა, ანუ 1990 წლამდე. ძალიან გააგანიერეს უკანა მხარე, რომ მოჭიდება უკეთესი ქონდა და აეროდინამიკა გაიუმჯობესებინათ. ხო და თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ Porsche 964 911-ების კიმ კარდაშიანია. კონკრეტულად ამ მანქანაზე აყენია Turbo S-ის დისკები, რომ ზუსტად ისეთი ყოფილიყო, როგორც Bad Boy-შია და Turbo S-ის სპოილერი. და ამის გამო ეს არის სრულყოფილად ლამაზი ეგზემპლარი. ბევრი ინოვაციაა კიდევ, რომელზე ლაპარაკიც მინდა, მაგრამ მართვისას, თუმცა სანამ მაგაზე გადავალ, მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის ალბათ ყველაზე დაბალანსებულად ცხვირჩავარდნილი Porsche ჩემთვის. იმიტომ რომ Porsche-ს ეს ბაყაყის ფარების ამოწევა, ცხვირის დახრასთან შეფარდება, აქ არის აი იდეალური. შეხედე რა ლამაზი, ანუ რანაირად ეს როგორ შეიძლება? კარგი. მარტო ვიზუალი არა აქვს მნიშვნელოვანი. სალონშიც ბევრი რაღაცაა, რაზეც საუბარი მინდა. თუ დავივიწყებთ, რომ ძალიან მცხელა, გადავაგდებთ ამ გზნობას გვერდზე, რაც აუცილებლად უნდა ვქნათ, დავიწყებთ აღფრთოვანებას Porsche-ს ინჟინერიით. მაგალითად, ძალიან მოწონს როგორ იკეტება კარი ამ მანქანაში. როგორ იღება, როგორც ყველა სპორტულ მანქანას ქვემოთ აქვს, Aventador-ს აქვს ქვემოთ კიდე ესე გასახსნელი კარი, იმიტომ რომ როდესაც სპორტულ მანქანაში ხარ, დაბლაზე ხარ და გჭირდება რომ კარის გასახსნელი ბერკეტი დაბლა გქონდეს. ასევე აქ გვაქვს კონდენსიონერი, გვაქვს თავისი ჯერ კიდევ ეს მაგნიტოფონი, რომელიც იდეალურად მუშაობს, საკმაოდ ლამაზი დეშბორდი აქ, საკმაოდ ლამაზი ტორპედო და ეს მიკვირს ძალიან, იმიტომ რომ თანამედროვე მოდელები Porsche-ს მაინც არ გამოირჩევა ამ სილამაზით. უпростоრად თანამედროვე არა. აი 2000-დან 2017 წლამდე Porsche-ები მაინც სილამაზით არ გამოირჩევა ამ ნაწილის. აქ ლამაზია და რაღაცნაირი უხეში და ლამაზია და მომწონს. კი, ძალიან. კარგია. აქ არის ფარების ჩასართავი. აქ გვაქვს როგორც ნამდვილ სპორტულ მანქანას შეეფერება. აქ გვაქვს Z-ის მაჩვენებელი, Z-ის ტემპერატურის მაჩვენებელი, წყლის მაჩვენებელი, Z-ის წნევის მაჩვენებელი, ტახომეტრი დიდად, იმიტომ რომ ტრეკზე როდესაც დადიხარ, ბრუნი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სპიდომეტრი. სპიდომეტრის სიჩქარე უნდა იგრძნო და ბრუნი მაინც კორექციისთვის გჭირდება. და რაც უნდა უცნაური იყოს საათი. საათი გაქვს. დეშბორდზე დიდი საათი გაქვს. აქ ძალიან დიდი საათის ჩასმით Porsche-მ ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ მანქანის მეპატრონებისთვის დრო მნიშვნელოვანია. იცი რა სხვაობაა BMW-ში ნიკებსა და Mercedes-ში ნიკებსა, რავი, ორივე რა, ჩემთვის ყველა ბრენდი ერთია, მაგრამ ფეხებზე მკიდია. მაგ ადამიანებსა და ამ მანქანის პატრონებს შორის BMW-ში ნიკები და Mercedes-ში ნიკები დროის მოკვლას ცდილობენ ხოლმე სხვადასხვა რაღაცეებით და ამ მანქანის პატრონები დროს იყენებენ. კიდე ბევრი რაღაცის თქმა მინდა, ამ მანქანაზე უამრავია სალაპარაკო, 4 ვიდეო არ მეყოფა, იმდენად საოცარი მანქანაა. ბევრი დეტალი შემიძლია ვთქვა, მაგალითად, რა კარგად არის გაკეთებული აქ ეს სივრცეები, სადაც რაღაცები შეგვიძლია ჩაალაგო, რა კარგად არის გაკეთებული ეს
სითბოს გამომშვებები, იმიტომ რომ მთლიან მანქანაში იდეალურად ნაწილდება. ამაზე ბევრი საუბარი შეიძლება. კიდევ უკან ეს სავარძლები რო არ არის იდეაში რა, მარტო იმიტომ რომ გააკეთოს რეგულაციები გაევლო. მაგას როდესაც დაბლა ჩამოწევ, ტურბო აწერია და ეგ მეანიშნებს რომ დაბლა ჩამოწეული უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ეს არის ტრეკის მანქანა. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც ყველა Porsche-ს აქვს, მარცხნივ რომ აქვს გასაღები და ქოქავ როგორც სპორტულ მანქანას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი რაღაცაა, იმიტომ რომ იდეაში ესეც უნდა იყოს სწორი ესაა რა, მარჯვენა ხელით სიჩქარეს ანეიტრალებს ჩააგდებ და მარცხენათი ქოქავ. მოკლედ ბევრი რამეა რა, რაზეც საუბარი შეიძლება, მაგრამ ეხლა მაიგ აღარ მინდა. აღარ მინდა ეგ. ბევრი ვიდეო არ მეყოფა მაგაზე, 4-5 ვიდეო დამჭირდება. ამიტომ ეხლა მინდა გავიარო და მართვაზე მოგიყვეთ რაღაცები. თუმცა ვიუას ვერ ჩავდებ ვერსად. იმიტომ რომ კაპჰოლდერები არ აქვს. და სწორიც არის, ტრეკის მანქანა, ანუ ეს არის სპორტული მანქანა, რა თქმა კაპჰოლდერები. Bad Boy-ში ის მომენტი გავახსენდა რა. It's a limited car. Oh yeah, it's a really limited car. There is no cup holders here. არც უნდა იყოს. cup holderები არა. On top of all that, I'm so remarkable. Flow, making competition know it. Ain't an MC coming close to thee. ხასათას მოგიყვებით როგორ იგრძნობა ამ მანქანის ტრეკზე სიარული. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს რომ 4000-მდე მკვდარია. სანამ ტურბინა არ ჩაერთვება საქმეში, შეიძლება ითქვას რომ საერთოდ არ მიდის მანქანა. მაგრამ როგორც კი ტურბინა ჩაერთვება, საერთოდ ყველაფერი იცვლება. ძალიან ბევრი სპორტული მანქანა მიტარებია. Lamborghini Hurricane, Aventador, Ferrari 430, 458, 488. მაგრამ თავისუფლად შემიძლია ვთქვა რომ ამას არც ერთი არ გავს. მუხრუჭები მუშაობს ფანტასტიურად, ისეთი განცდა მაქვს რომ გავრბოდი და ვიღაც ძალიან ძლიერმა დამიჭირა. აი მუხრუჭები იმდენად კარგად მუშაობს. არ ვიცი ახლა ეს გასაგებენაზე როგორ ავხსნა მაინც და მაინც, მაგრამ პარაშუტით ვის გადმოხტარ ხარ. აი გაშლის მომენტში ზემოთ კრავს პარაშუტი და ამ ადგილებს ალურჯებს კიდეც რა. დაახლოებით იგივე განცდა გაქვს აქაც. საოცრად იჭერს მუხრუჭები. სიჩქარეებში გადართვა არის ძალიან რბილი და სასიამოვნო შეგრძნება. მოსახოვში რომ შედიხარ, ისეთი განცდა გაქვს რომ მანქანას უფრო ენდობი ვიდრე შენ თავ. და ყოველი მოსახოვის გავლისას გონია რომ მანქანას არ ეყოს შენი გამოცდილება. განა მანქანა არ ყოფნის. შენ არ ყოფნი მანქანას. და საინტერესო კიდე ამ მანქანას ისაა, რომ საერთოდ არა აუცილებელი, რომ გიჟივით სწრაფადია, რომ საოცარი სიამოვნება მიიღო. მაგრამ თუ საკმარისად გაუშინაურდები და გაბედაო, სიამოვნების საერთოდ სხვა ლეველზე გაგიყვანს და რაღაცა მომენტებში ისეთ ემოციებს გამოიწვევს და ისეთ ფიზიკურ რეაქციებს შენი სხეულისგან, რომელიც საერთოდ მიხვდები, რომ სხვა მანქანაში არ გიგზვნია. აი მაგალითად, როდესაც მოსახოვს გადიხარ, როგორ რაღაცას აკეთებს, იცი, აი ჩამოიტანე 4 ზემოთ დარჩა და გადიხარ და სიამოვნებისგან სხეულის სუნთქვა გერღვევა, ანუ გულის რითმი ირღვევა და როგორ განცდებს გაძლევს, აი ნახეთ, თითქოს ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა გერევა ერთმანეთში და როდესაც უნდა ამოისუნთქო, ჩასუნთქვას აკეთებ და თითქოს პატარა ლაგი გაქვს და მე კარგია და ბედნიერი ხარ. ვერთო ძალიან კარგია. ანუ Will Smith-ის ხასიათი მე მგონი ამ მანქანის ბრალია. ბიჭო, ეს რა არის? ანუ როგორ გონია რომ მორჩა ვეღარ მოუხვევს. კიდე მოდის. და კიდე. არა, ეს საბურავების ჭხრიალი არ არის. ეს ჩემი სულის სიმფონია გზაზე. ვერთო რა კარგია. ამაკანის საჭესთან უბრალოდ პილოტი არ ხარ.
მუსიკოსი ხარ, რომელიც პიანინოზე რაღაც ვირტუოზულად უკრავს. შენ თვითონ ქსიამოვნებს უკვე ეს ყველაფერი. არა ნორმალური, ეს არ არის ნორმალური. ეს არ ვიცი რა არის. ეს საოცრება! ძალიან კარგია! მიდი! საკაია! არ მინდა რომ ეს მანქანა პატრონს დაუბრუნო. არ მინდა. უნდა დაუბრუნო ეს მანქანა პატრონს უნდა დაუბრუნო. ამ ტრეკზე გასაქცევი სხვა მხრიდან არსად არის? ეს არის ფენომენალური მანქანა. ხელოვნების ნიმუშია. მასთან ურთიერთობისას ისეთი განცდა მაქვს, რომ თითქოს ამ მანქანას ყოველთვის ვიცნობდი. თითქოს ყოველთვის ჩემი ნაწილი იყო, ჩემი სხეულის გაგრძელება. ეს რაღაც უფრო მაღალია, რომელსაც დიდი ალბათობით რომელიმე დიქტატორული რეჟიმის დროს აკრძალავდნენ. იმიტომ რომ ადამიანში ისეთი სულიერი თავისუფლების განცდას გამოიწვევდა, რომ აღარ დაუჯერებდა არანაირ პროპაგანდისტულ გამოცემას. არ ვიცი როგორ გითხრათ, ის პირველი განცდა, როდესაც გალაქტიონის მთაწვიდის მთვარე წავიკითხე. ისეთივე სულის აფორიაქება მემართება. არ ვიცი, შეიძლება იმის ბრალია, რომ ქართველი ვარ. შეიძლება შექსპირის რომელიმე ნაწარმოები უფრო აფორიაქებას უნდა იწოდეს, მაგრამ ჩემთვის გალაქტიონის ლექსთან ასოცირდება. ამას ბევრი არ აღიარებს, მაგრამ კაცები მთელი ცხოვრება იმის ძებნაში ვართ, რა დაგვაბრუნებს უკან 18 წლის ასაკში. რა გვაგზნობინებს თავს ისე აფორიაქებულად, როგორც ადრე. ზოგი ამ დაბრუნებას პოულობს ხატვაში, ზოგი მოგზაურობაში, ზოგი ოჯახში. მაგრამ არსებობენ ადამიანების ის ნაწილი, კაცების ის ნაწილი, რომლებიც ამ ყველაფერს პოულობენ მანქანებში. და ამ მანქანის მე პატრონი. დარწმუნებული ვარ, რომ ამ მანქანაში იყავ. მთელი ეს სტრესი, ყოველდღიურობა, როდესაც ყოველდღე ცდილობენ გვითხრან, რომ საკმარისად კარგები არ ვართ. არავინ ლაპარაკობს იმაზე, თუ კაცების ფსიქოლოგიას რა დახს ასვამს ეს ყველაფერი. და მოდი მე ვიტყვი რა დახს ასვამს. დროთა განმავლობაში ამდენი ნაბიჯის, ამდენი აფერისტის, ამდენი არასწორი ადამიანის გადამკიდე, ეს ემოციები ქრება. 19 წლისას რო გაქვს იგივე ემოცია ვეღარ მოგდის, მაგრამ როგორც ჩანს, უბრალოდ არასწორ მანქანას ვატარებ. ერთიც რა, ერთიც.